მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დასო ტივის საინფორმაციო გამოშვებას ვიქტორია მარტიროსიანთან ერთად. გაგრძელდება პროტესტი და პროტესტის გამოხატვის ყველა ფორმა შესასვლელების დაბლოკვაც იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ამ პარლამენტმა დაკარგა ლეგიტიმურობა, წარმოადგენდეს ქვეყნის ინტერესებს. ამის შესახებ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილმა მოადგილემ საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტმა ბათუ ქუთელიამ ჟურნალისტებს პარლამენტთან განუცხადა. ამის შესახებ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის ყოფილმა მოადგილემ საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტმა ბათუ ქუთელიამ ჟურნალისტებს პარლამენტთან განუცხადა. როგორც ქუთელია აღნიშნავს, სიტუაცია შეიძლება გამოსწორდეს მხოლოდ მაშინ, როდესაც ქვეყანა დაუბრუნდება ნორმალურ პოლიტიკურ ცხოვრებას, როდესაც გვექნება არჩევანის გაკეთების საშუალება. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი აგრძელებს საინფორმაციო კამპანიას თემაზე გარემოს დაცვითი დემოკრატია, ადამიანის უფლებები და ვალდებულებები. უწყებაში განმარტავენ, რომ აღნიშნული ტრენინგების ჩატარება მიზნად ისახავს ორჰუსის კონვენციით ქვეყნის მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ხელშეწყობას. ორჰუსის კონვენცია, რომლის მხარეც საქართველო 2001 წელს გახადა, ხელმოწერს სახელმწიფოების ავალდებულებს უზრუნველყოს გარემოს დაცვითი საკითხებთან დაკავშირებული ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში საზოგადოების მონაწილეობა და ამ სფეროში მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა. დეპუტატი გია ჟორჟოლიანი აცხადებს, რომ პარლამენტში ახალი საკონსტიტუციო ცვლილებების შესატანად მოვიდა, რომლითაც პარლამენტი პროპორციული საარჩევნო სისტემის მიღებას შეძლებს. გამოსავალი არის შემდეგი: ხელახლა უნდა შევიტანოთ საკონსტიტუციო ცვლილება. ეს მოესწრება 2020 წლისთვის. მოვედი იმისთვის, რომ ახალი საკონსტიტუციო ცვლილება შევიტანოთ და მიიღოს პარლამენტთან პროპორციული არჩევნები, განუცხადა ჟორჟოლიანმა ჟურნალისტებს მას შემდეგ, რაც მას აქციის მონაწილეობა საკანონმდებლო ორგანოში შესვლის საშუალება არ მისცეს. მისივე თქმით, ქართული ოცნება ცუდად მოიქცა და თავად მხარს უჭერს პროპორციულ არჩევნებს, ეგრეთ წოდებულ გერმანულ და ნევსიონ სხვა მოდელს, რომლითაც შესაძლებელი იქნება პროპორციული არჩევნების ჩატარება. ვეთანხმები, აცხადებს ჟორჟოლიანი. შედახსენებთ, გია ჟორჟოლიანი იყო მესამე დეპუტატი, რომელიც პარლამენტთან მივიდა, თუმცა აქციის მონაწილეებმა მას პარლამენტში შესვლის საშუალება არ მისცეს. ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმს დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ ქართველი ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი. შესაბამისი განცხადება ესტონეთის საგარეო უწყების ტვიტერის გვერდზე გავრცელდა. მოუწოდებს სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ ქართველი ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი. ესტონეთის სრულად უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობასა და მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. აღნიშნულია ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს გვერდზე მიკრობლოგ ტვიტერში. ცხინვალის ოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს მოქალაქეს ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ოფიციალური ვიზიტით სომხეთში იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში დავით საგანელიძე სომხეთის პრეზიდენტს არმენ სარქისიანს შეხვდა. შეხვედრა სომხეთის პრეზიდენტის სასახლეში შედგა. როგორც საპარტნიორო ფონდიდან იუწყებია მხარებმა სომხეთ-საქართველოს ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე, ერთობლივი საინვესტიციო პროექტების პერსპექტივაზე, ამ მიმართულებით ფონდი სომხეთ სახელმწიფო საბინანსო ინსტიტუტის როლზე ისაუბრეს. ასევე ხაზი გაუსვეს ერთობლივი წარმატებული პროექტების განხორციელებისთვის საქართველოს მხრიდან ევროპასთან და ჩინეთთან არსებული თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების და სომხეთის მხრიდან სამხრეთის მიმართულებით არსებული შესაძლებლობების მნიშვნელობას. მე ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი გახლავართ, თუ პარლამენტში არ შემიშვებენ, წავალ და წავიკითხავ ლექციებს. ეს გეგმა მაქვს. ამის შესახებ დეპუტატმა რევაზ არველაძემ ჟურნალისტებს მას შემდეგ განუცხადა, რაც საპროტესტო აქციის მონაწილეებმა საკანონმდებლო ორგანოში შესვლის საშუალება არ მისცეს. როგორც არველაძე აცხადებს, როცა იქნება საშუალება პარლამენტში შესვლის, მაშინ მივა. მისივე თქმით, საპროტესტო აქციის მონაწილეებს გონიათ, რომ მთელ საქართველოს წარმოადგენენ და შეცდომაში არიან შეყვანილები, რომ ძალისმიერი მეთოდებით მიაღწიონ რაღაცას, რაც არასწორია. მისივე თქმით, სწორად მიაჩნია იმ 40 დეპუტატის საქციელი, რომელთაც პროპორციულ საარჩევნო ცვლილებაზე გადასვლის ხელი შეუშალეს. საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად საქართველოს მასშტაბით საავადმყოფოებთან თეთრი ხალათების აქცია გაიმართა. რესპუბლიკური საავადმყოფოს ეზოში გამართულ აქციას სამედიცინო უნივერსიტეტი და საუნივერსიტეტო კლინიკები შეუერთდნენ. მედიკოსები ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას მოითხოვენ. მათ ორ კოლეგებს ოსურ ენაზე მიმართეს და დახმარებას სთხოვეს. თეთრი ხალათის აქციები გაიმართა ასევე ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში, ფოთში, თელავში და სხვადასხვა ქალაქებში. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონო დაკავებული ქართველი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად აქციას საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტების შეუერთდნენ. სტუდენტებმა 5 წუთიანი დუმილით გამოხატეს პროტესტი ექიმის უკანონო დაკავების ფაქტზე.
Conflict is on a shaky mebis dak our bites in Amdegeva Sertashol Sotariarebul, humanitarum normebsta, Nishtovaniero, Vaja Caprinashuli, Umokles, Wadevshi, Unabilita, Opundes, or just the professional Sakmianovas. Training University were developed performance, Ekim Vaja Caprinashul and the Kafshirabit, Taimedigox, Malda Webrundeva. Training University were developed performance, Vaja Caprinashul and the Kafshirabit, Taimedia, Ismalita, Opundeva, Chesco Anas, Trump tell the Saksamatems, Kasi Situatia, Arasa Garmurta. Cartuli Ruinis export of Azrebis diversificatis, Mizit Hong Kong, Cartuli Ruinis Festival, Kaimarta, Romosat Ruinis, Eronolis, Agentos, Contractory, Market Inguli Company, Mayburg Wine Medias, Hamzoneli Ruinis Magistri, Debra, Mayburgi Utsuebot, Amatio Informatit, Honisiba, Cartuli Ruinis Aziz, Uris Parglepsi Chatarta, Romelis Cartuli Ruinis Argenes, Chinetis, Aziz, Hoka Navis Kalakepsi, Twalistinepta, Festival Kaimarta Samfred, Ores, Deda Kalak Seoshi, Asevi Chinetis, Sahaho, Republikis Kalak Shanghai, Puzianis, the Sichuanis. Ახლაკი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Iranis სულიერი ლიდერი აიათოლა ალი ხამენეი აცხადებს, რომ ირანში მიმდინარე არეულობა ხულიგნების მიერ მოწყობილი საბოტაჟის შედეგია. Ამის შესახებ ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. Სააგენტოს ცნობით, პირდაპირ სატელევიზიო მიმართვისას სულიერმა ლიდერმა განაცხადა, რომ ირანის ხელისუფლების ოპონენტები და ქვეყნის წრები უსაფრთხოების რღვევის ხელშეწყობას განაგრძობენ. Მთავრობის მიერ საწვევის ფასის 50%-ით გაზრდას ირანში მასობრივი საპროტესტო აქციები მოყვა. Დემონსტრაციები ერთდროულად ქვეყნის რამდენიმე ქალაქში გაიმართა. Ქალაქ სიჯანში აქციის მონაწილეობა ილემა ნავთობის საცავის დაწვას ცადეს, თუმცა სამართალდამცავება მათ ამის საშუალება არ მისცეს. Სამართალდამცავებთან შეტაკებას ორი ადამიანი ემსხვერპლა, რამდენიმე კი დაშავდა. Iranში მასშტაბური საპროტესტო აქციები გრძელდება. New York Times-ის ინფორმაციით, ბოლო სამი დღის მანძილზე სამართალდამცავებთან შეტაკების დროს სულ ცოტა 12 ადამიანი დაიღუპა და ასობით დაშავდა. დაკავებული 1000-ზე მეტი ადამიანი. Გამოცემისთვის ინფორმაციით, მთელი ქვეყნის მასშტაბით შეზღუდულია წვდომა ინტერნეტზე. Irani-ში შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ თუ დემონსტრანტები განაგრძობენ ვანდალურ ქმედებებს, საქმეში ქვეყნის უსაფრთხოების ძალები ჩაერთვებიან. Სოფლიო მედიის ცნობით, საპროტესტო აქციები ქვეყნის ათობით ქალაქში იმართება. Ცეცხლი უკიდია ბანკების შენობებს. Სამწვარი ავტომობილები. Მთავრობის მიერ საწვევის ფასით 50%-ით გაზრდას ირანში მასობრივი საპროტესტო აქციები მოყვა. Გაუფასურებულია ქვეყნის ეროვნული ვალუტა, მომატებულია ფასები პურზე და ძირითად საკვე პროდუქტებზე. Hong-Kongში პოლიციამ პოლიტექნიკური უნივერსიტეტის ბარიკადები გაარღვია და ტერიტორია შტურმი დაიღო. Პოლიციამ უნივერსიტეტის ტერიტორიაზე შესასვლელად შრომსადენი გაზი და რეზინის ტყვეები გამოიყენა. Შენობა პოლიციის ალყაშია. Მსოფლიო მედიის ინფორმაციით, უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ასობით სტუდენტი იმყოფება. Შტურმი დაახლოებით ერთ დღე ღამე გრძელდებოდა. Სტუდენტებმა პოლიციის შტურმის მოგერიება სცადეს, როდესაც ერთ-ერთი სამართალდამცველი დაიჭრა. Მასშტაბური აქციები Hong-Kongში რამდენიმე თვის წინ დაიწყო, მას შემდეგ რაც ჩინეთში ექსტრადირების შესახებ კანონპროექტი მიიღეს. Აქციების გასანეიტრალებო მთავრობამ კანონპროექტი უკან გაიწვია, თუმცა დემონსტრაციები ჰონგ-კონგის ლიდერის გადადგომის მოთხოვნით კვლავ გრძელდება. ეს იყო დასუტივი საინფორმაციო გამოშვება, მე კი გემშვიდობებით ნახვამდის.